აფხაზეთის განათლებისა და ხელოვნების ცენტრში ლიტერატურული საღამო სიყვარულის გამხელა გაიმართა. საღამოზე მწერალ ნანა ქარდავას ახალი წიგნის გვართმოსაყდრე პრეზენტაცია მოეწყო. ავტორმა მისი წინაპრების წერილებით ბევრი ცნობილი თუ უცნობი ადამიანის ისტორიის გახსენებითა და მოგონებით ქვეყნის წარსული გააცოცხლა. მოხდა ჩემი წიგნის ახალი წიგნის გვართმოსაყდრის წარდგენა. ამ წიგნზე იმუშავა აფხაზეთის კულტურისა და ხელოვნების ცენტრმა. ეს წიგნი არის შემთთვის ძალიან ღირებული, ძალიან მნიშვნელოვანი. საზოგადოებამ გულთბილად მიიღო, ვისაუბრეთ წიგნის ავკარგიანობაზე, ისაუბრეს ქალბატონმა სალომე კაპანაძემ, ნანა კუციამ, ნანა ჭანტურიამ, პოეტებმა წაიკითხეს თავიანთი ლექსები. მე ვფიქრობ, რომ ღირსეული და ლამაზი საღამო გამოგვივიდა. თუ რამით დღეის შემდეგ საამაყო მექნება, ეს არის ის, რომ ვარ ამ ძალიან საჭირო და ძალიან საინტერესო წიგნის რედაქტორი. თუ რამე სინანულად აღსარება ჩადგება ჩვენსა და აფხაზებს შორის, ენგურს გახმა მყოფ ჩვენს თანამემამულებსა და აქეთ მყოფ ქართველებს შორის, თუ რამე უნდა ითარგმნოს, თუ რამე უნდა გადალახოს საზღვარი, ეს არის ნანა ქარდავას გვართმოსახდელი. ნანა ქარდავა არ დაჯერდა მარტო საკუთარ საოჯახო არქივში მოძიებულ მასალებს. მან მოიძია ქუთაისის, თბილისის და თავის დროზე სოხუმის არქივში მოძიებული მასალები და ეს იმდენად საინტერესოდ შეკრა. გვართმოსახდელმა კითხულში ინტერესი და ღრმა ემოცია გამოიწვია. ეს ნანა ქარდავას მეათე წიგნია. ქალბატონ ნანა ქარდავას ულოცა დღევანდელ დღეს, მან გააკეთა შესანიშნავი საღამო და მიუძღვნა ყველა აფხაზეთელს, ჩახსოვა მთელი თავისი სიყვარული, მთელი თავისი ნიჭი, დარაჩვეულებრივად წერს და რაც თავარია, მან იცის, ღრმად იცის თავისი წარმომავლობის ფესვები, კარგად იცის აფხაზეთის თემა. ამას წინათ სწორედ მისი დოკუმენტური პროზა წავიკითხე, სისხლის ყივილი არაჩვეულებრივია. ეს არის ქირდბაიების ისტორია, ანუ ქართველი შვილების, ქართულად რო ვთქვათ და აფხაზურად ქირდბაია, რომელიც გვიყვება აი ამ არაჩვეულებრივი გვარის წარმომავლობას, ფესვებს, მათ ტრაგედიას, მათ დრამას, მათ ცხოვრებას და ამავე დროს ჩვენ შორის შედგა რაღაცა შემოქმედებითი ტანდემი, ჩაფიქრებული მაქვს კარგი რაღაც და ნახოთ, მე ვფიქრობ, რომ განვახორციელებთ. ნანა ქარდავა არის ძალიან საინტერესო შემოქმედი. ეს არის წიგნი, რომელიც ემსახურება იმ დიდ საქმეს, რომელსაც აფხაზეთი ქვია. კარგად ასახავს ქართულ-აფხაზურ ურთიერთობებს. ამიტომ ამ წიგნის ჟანრობრივი განსაზღვრა უფრო შეესაბამება არა რომანს, მე ასე ვიტყოდე. ეს არის მხატვრულ დოკუმენტური პროზა, რომელიც არის გამაგრებული საარქივო მასალით. ძალიან საინტერესო ნარატივი, რომელიც არის გამითარებული და მისი კონტექსტი მთლიანად და მისი საფუძველი დგას მნიშვნელოვან პრობლემაზე, როგორიც არის ქართულ-აფხაზური ურთიერთობის აღდგენა. ეს არის წიგნი, რომელიც აუცილებლად უნდა ითარგმნოს აფხაზურ ენაზე. საერთოდ ჩვენს ლიტერატურულ სივრცეში ბევრი არ არის ასეთი წიგნები, რომელსაც შეუძლია ეს მისია ითვითოს კულტურის დიალოგისა და მე მიმაჩნია, რომ ეს წიგნი ნამდვილად იმსახურებს ამ თარგმანს და ეს წიგნი უნდა იყოს მიმართული იმ საქმეზე, რასაც ქართულ-აფხაზური ნდობის აღდგენა ქვია. საღამოზე აფხაზეთიდან დევნილმა მხატვრებმა, მუსიკოსებმა და მწერლებმა საზოგადოებას საკუთარი შემოქმედება გააცნო.